ბეჭდილება დატოვა გუშინ აი ამ ექვს დეპუტატის წასვლამ, რას გეუბნებათ? მათი საჯარო სახე როგორ წავიდნენ იმაზე, როგორ იქნება ეს პარტია? მოგესალმები კიდევ ერთხელ და მიესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ამ ადამიანებს პასუხი ექნებათ გასაცემი ბევრ კითხვაზე, რომელიც მათ ლიდერს უკავშირდება და მის პოზიციონირებას, როგორც პრემიერებს ეს შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს. თქვენ ახსენეთ ნამახვანის საკითხი და ნამახვანი არ არის ერთადერთი. ბევრი კითხვა არის, რომელიც გახარიას უკავშირდება. 20 ნისე რომ ბევრი არ ვილაპარაკოთ, ეს არის მთავარი თემა, რომელზეც მათ მოუწევთ პასუხის გაცემა. ამიტომ მე ამ ადამიანების სახეებს გუშინდელიდან გამომდინარე კი არ შევადარებ. კითხვებზე პასუხების გაცემა როგორ შეუძლია? თუ მოისმენთ, არ ვეცი, იყო ინტერვიუები და ძალიან ბევრი კითხვა დაისვა მათ მისამართით. მე პირადად ბევრი პასუხი ვერ მივიღე. თქვენ თუ უსმენთ? ხო, მე არ დამრჩა მაინც და მაინც კარგი შთაბეჭდილება იმეცადინონ, ასეთ კითხვებზე პასუხების გაცემა მოუწევთ მათ ხშირად, იმიტომ რომ საკმაოდ რთული მემკვიდრეობა აქვს გახარიას, ასე არ არის, საკმაოდ რთული მემკვიდრეობა იქნება ის, რისი აწევაც მოუწევს ამ პოლიტიკურ გუნდს, ამ პოლიტიკურ პარტიას, როგორც სახელიც შერჩეული აქვთ. რა ვიცი, სახელს რო არჩევდნენ, ჯერ კითხვებზე პასუხების გაცემაში, კონკრეტული პასუხების გაცემაში, უნდა ემეცადინათ ეს ჩემი ესეთ რჩევა. კიდევ ერთხელ ხალხს უსვამ, რადგან პრეტენზია აქვთ, რომ ისინი უნდა შემოვიდნენ და დაიკავონ ოპოზიციაში ადგილი. ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. ხო, თუ მაგრამ თუ მაინც და მაინც ბიძნა ივანიშვილის ფლანგზე ყოფნა უნდათ, მაშინ ერთმანეთში გარკვე, იმიტომ რომ ჩვენთვის ყოველთვის ხო, ეს საინტერესოა, ოპოზიციონერ პარტიად პოზიციონირებული აქვს ბევრი კითხვა, ბევრი კითხვა, რა თქმა უნდა, ბევრი კითხვა. ხა ზოგადად რატომ მოდიან, ზოგადად როგორ ხედავენ ცვლილებებს, რატომ უნდათ ოპოზიციაში ყოფნა, იმიტომ რომ დანიშნული ოპოზიცია არის, იმიტომ რომ ბიძნა ივანიშვილის მორიგი პროექტია, იმიტომ რომ ბიძნა ივანიშვილი მიხვდა ახლა, რომ ამ ქართული ოცნებით კობახიძის ხელში რო არის და კიდე დანარჩენებს არ ვიცი, ოღონდ ვინ არიან ეს ადამიანები, რომ დითხავს, რომ ხო ღარიბაშვილს კიდე მეტნაკლებად ბიოგრაფია, პოლიტიკურიც და პარტიული ბიოგრაფიაც აქვს, იმიტომ რომ მე მახსოვს ღარიბაშვილი, კობახიძე კარგად არ მახსოვს, მითუმეტეს არ მახსოვს ეს ადამიანები ახლა, რომ ძალიან სარგებლობენ ამ მონაპოვარით და შედეგით, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ სხვა შერს. და არ ვიცი, რაღაც სასწაულებს ამბობენ ხოლმე ეთერებში, განსაკუთრებით ეს ახალი ფეისები რომ ყავთ სპიკერები, მაგრამ ნუ ეს მათი პრობლემა. გახარიას თემას რაც შეეხება, რომ დაუბრუნდეთ, ხო? მე არ გამორიცხავ, რომ ყოველთვის ყველაფერი აქეთ მიდის, რომ ის არის პროექტი, თუმცა ეს ერთჯერად ერთი პროექტი ბიძნა ივანიშვილის, თუ კიდე სხვა სხვის ინტერესებით არის ამ პროექტთან დაკავშირებული. ეს ის ინტერესი შეიძლება. მაგალითად რუსული ინტერესი არის, თორემ მე არ ვიჯარებს, არ ვამტკიცებ, მე მიჩნდება კითხვა და ვარაუდობ, უნებრივი ამ ადამიანებს, ხა ამ დეპუტატებს, ალბათ იმ ადამიანებს, რომელსაც გამოაჩენენ მომავალში, როგორ ჩანს, ხა მორიგი შემდეგი რაუნდი გახარიას პოზიციონირებს იქნება იმ გუნდის გამოჩენა, რომელიც პარლამენტს მიღმა შეიკრიბება, მაგრამ იქნებიან მისი აქტიური გუნდის წევრები. ამიტომ ეს საკითხები არის ძალიან მნიშვნელოვანი თემები, რომელზეც უნდა გასცემ პასუხი. და სხვა შორის ძალიან სულ მაქვს ხოლმე ესეთი განცდა და ალბათ ერთ-ერთი პირველი კითხვა იქნება ჟურნალისტების, რომ თუ პრინციპულად წახვედი გახარია რომ ხარ პრემიერ-მინისტრობიდან, იმიტომ რომ არ გინდოდა ის პროცესი, რომელიც უკავშირდებოდა ნიკამელიას საკითხს. ერთი პრემიერ-მინისტრი ხარ და შეგეძლო მაგალითად მოგეხსნა შინაგან საქმეთა მინისტრი და ვთქვათ ისე წასულიყავი პრემიერობიდან. და ეს აი ესეთი პრინციპი და კიდე საერთოდ გამორიცხავს მეორე ამბავს, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი იყავი და 20 ივნისი მოხდა შენს ქვეყანაში, შენ რომ შინაგან საქმეთა მინისტრი იყავი, იმ დღეს მოხდა 20 ივნისი. ასე ძალიან ბევრი საქმე გაქვს, აი აკერტაია საქმე. თავისუფლებას რომ ესროლა, საკუთარ ხალხს რომ ესროლა, ადამიანებს, მაშინ რომ შინაგან საქმეთა მინისტრი იყავდა, პირდაპირი ვალდებულება რო გაქვს პასუხები გასცე ამ საკითხებზე და თუ შენ გაეცი ბრძანება, საშინელება, თუ არ გაგიცია ბრძანება, მაშინ რაში მიიღე პრემიერ-მინისტრობა? მაშინ რაში მიიღე პრემიერ-მინისტრობა და რატო დათანხმდი ამას? თუ ესეთი ღირებულებების და პრინციპების მატარებელი ხარ, ჩვენ რომ არ გაგვიჩნდა საჭვები, რომ მაშინ შემოვრუნდი პოლიტიკაში, როდესაც ამის აუცილებლობა დაინახა მაგალითად ბიძნა ივანიშვილმა, ან კიდე სხვა, ან თქვა სხვა რომელიმე პოლიტიკურმა გუნდმა?